მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, არხის გამომწერებო და დაინტერესებულ საზოგადოებას მიმართავ. ვინც ძირითადად უძრავ ქონებაზე მუშაობს და გარკვეული გამოცდილება თუ რაღაც ამდაგვარი თუ კი ამას დავარქმევთ გამოცდილებას და სტაჟს და ესეთ რაღაცას ქონია შეხება და გაუყიდია რამოდენიმე ობიექტი, ქონია ესე იგი გაქირავების და სხვადასხვა ესე იგი უძრავ ქონებასთან დაკავშირებული სიტუაციების განხილვის მრავალწლიანი გამოცდილება, ესე რომ ვთქვათ და სტაჟი ამ თემაზე მუშაობის და ადრე როგორ იყო და დღეს როგორ იყო, როგორ არის და სხვადასხვა პარალელები რო გავავლოთ. ნელ-ნელა ესე იგი განსაკუთრებით ამ კორონას მერე, როგორც იცით, ძვირფასო მეგობრებო, ყველაფერმა გადავინაცვლა ნელ-ნელა ინტერნეტ სივრცეში და ხდება ესეთი რაღაცა. ესე იგი წაებმევა, წამოებმევა ერთმანეთის კომენტარები, ჩემ პოსტზე სხვა სააგენტოები აქვეყნებს რაღაცებს, ასევე ხანდახან როდესაც სკროლავ და ავრცელებ რაღაცა შენს რეკლამას, ხან სად მომიწევს ესე იგი მომეწონება ვარიანტი და დაურთავ ქვემოთ, რომ ესე იგი მუშაობ ამ თემასთან დაკავშირებით და ესე იგი ყოველად აუტანელი და ესე იგი ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, რომ ჩამოგიკაცკაცებენ ღიმილის სმაილებს და რაღაც უაზროვებს, აწერია სააგენტო ვარ, ნომერი არ აქვს, თავი არ აქვს, ბოლო არ აქვს. თქვენ კაი ხალხო, რაღაც მალავთ ამ სახელს და გვარებს და საკონტაქტო ნომრებს და წერს, რომ სააგენტოა თურმე, ესე იგი აქვეყნებს რაღაცას, მიწების ბლა ბლა ბლა, ყიდვა, გაყიდვა, გამოყიდვა, რაღაცა უწერია, თავი არ აქვს, ბოლო არ აქვს. ესე იგი ანონიმური მონაწილე და რაღაცა ციფრები უწერია ქვემოთ. ვიმკითხაო მე თქვენ დედაშევეცი, რომელი ხართ ობიექტი და რომელი ხართ გამყიდველი და რომელი ხართ მყიდველი, მერე მიწერთ, რომ აი ჩვენს სააგენტოს ქვევით ნუამს დააწერე სახელი ვინა ხარ, გვარი ვინა ხარ, აგენტი ხარ, პეტრე ხარ, პავლე ხარ, ტელეფონის ნომერი დადე, რას მიქვეყნებთ აქ რომ მიქვეყნებთ რაღაცეებს და იმაშვებით რა ქვია სიცილებს და ბებია თქვენს დასცინეთ. კიდე რომელსაც ესე იგი ეხლა ვამბობ მომხმარებელთა საყურადღებოდ, რომელი ინფორმაციასაც არ აქვს ბოლოში ნომერი, არ აქვს მითითებული მისამართი, არ აქვს მითითებული რომელი სააგენტო არის და სააგენტოს ესე იგი მისამართი თვითონ რა გამოცდილება აქვს, არ აქვს ვებგვერდი მითითებული, არ აქვს არაფერი. საერთოდ არ უნდა დაურეკოთ ეგეთ ხალხს და საერთოდ არ უნდა ეკონტაქტოთ ეგეთ ხალხს. რა უბედურება არის მართლაც, რადგანაც ესე იგი ღია არის ეს მედია და სოციალური ქსელი, ესე იგი ყველაფრის უფლებას აძლევთ თქვენ თავს. ვინ არის თქვენი დასაცინი და რაღაც სმაილებს და იმებს უგზავნით ერთმანეთს რა. თუ სააგენტო ხარ და მუშაობ ობიექტზე, დააწერე შენი სახელი, გვარი, მისამართი, ტელეფონის ნომერი, რომ უკუ კონტაქტი შევძლოთ. იქნებ რაღაცა ვარიანტი გვაქვს და გაცვლა გვაწყობს, იქნებ რაღაცა სად ვიმკითხავ მე ეხლა იმის რა ქვია სააგენტოს ქვევით არის ჩემი კომენტარი მიწერილი თუ სად არის. ჩემს კომენტარს სახელიც აწერია, გვარიც აწერია, რასაც ვაკეთებ ისიც აწერია, რამდენი წელია მუშაობ ისიც აწერია. ვინა ვარ და რა ვარ ისიც აწერია კიდე და არ დავინახოთ თქვენი დამცინავი რაღაცეები მოწერილი, თორე თქვენ დედებს დავტყნავს ათითავლოთ მე სულ ყველას.